Mihail Saakashvili's inițiativă, რაღაც ერთობის კომიტეტის შექმნის, ემსახურება პირველ რიგში აი პარტიის შიდა პროცესების გადაფარვას, რომელიც მიმდინარეობს, პარტიის თვითაქტუალიზაციას და აწყოს პირველ რიგში ქართულ ოცნებას, რადგანაც ჩვენ ხედავთ, რომ ის ყველანაირ ცდილობს რაღაც კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის მტრის ხატის შენარჩუნებას წინა საარჩევნო პერიოდში. Და ისე ზოგადად თუ შევხედავთ ყველანაირ ერთობას, რაც მანამდე პოლიტიკურ სპექტრს მიმდინარეობდა, პირველი იყო მიხეილ სააკაშვილი, რომელიც დადებულ პირობებს არღვევდა, შესაბამისად ევროპული საქართველო არ ვართ დაინტერესებული ამ ინიციატივას და შეერთებით.